რესტო გიჟდები მჭედავი მე სერაფიმა ისე მევასება რა, ძალიან მაგარი ყვავილებია. ბატონო? ჯერ რამე მითხარი ახლა? მომესმა, ანუ? აი, ეს ახლა გიტარებ და მე ეს ყვავილი დაგალბარებები რა. ცია, აქ რა გინდა? აუ, ბოდიში შენ? აუ, ძალიან მეცნობი, მაგრამ პროსტა არ ვიცი სად რა. რატო? შენ იდიოტო, შენი კლასელი ვარ თათია. შენ გვაკიდა, ვაკეში ვსწავლობდი? რა შეგვაკიდა გოგო, დანში ჩემი კლასელი არ იყავი? კაი, ნუ რა მნიშვნელობა აქვს? მოკლედ ეს თაიგური მინდა რა, ყველაზე კარგი რომელიც ავარჩიე. რა კლასელი შვილო, რა დაგინახა მამის ბებოცი მოგმართე. ნუ კაი, რა მნიშვნელობა აქვს მაგას ხა? ეგ თაიგური რომელიც შენ არჩიე ხა, მე მინდა. ანუ შენ როგორ არჩიე, როცა მე აღარჩიე და ჯერ საერთოდ გდანში როგორ მოხდი? ანუ შენ ხო პაკეტი ხარ? მოიცა, მოიცა, ეხლა გდანში ვარ მე, სერაფიმას მაღაზია გდანშია? აუ, როგორ მოხდი გდანში ძალიან აუ, რა იდიოტი ხარ ეგ. აუ, მე ხა გდანი ვიყიდე ვაფშე. ანუ რას ნიშნავს და დანი როგორ იყიდე, შეგიძლია ამეხსნა? აი, მართლა ვაფშე ვიყიდე, საიდანაც იწყება იქანამდის სერაფიმამდის. შენ ეხლა ძალიან ზეგმეს ლაპარაკობ, ქალბატონო, ეხლა დაურიკავ კეკეს, ნიტას, ტატას, მოგიყვანა და ვაჩვენებ რასაც კადრობ, გაიგე? აი, გდანში რო დადიხარ და ვაკეს ვაბრალებ. აი, ეხლა დამაცადე. აუ, პროსტა გთხოვ, ეგ ვერ გამიბაზრო, რომ ვაკიდან ეხლა გდანში დავდივარ, მაგრამ პროსტა იცი როგორ იყო, ეხლა სერაფიმა ვაფშე სხვა დონეა რა. იმიტომ რომ ვაკეში 200 ლარია ყვავილს, მე აქ სერაფიმაში ვყიდულობ 50 ლარა და რა ვარია ეხლა 200 ლარი გადაიხადო. ვაიმე რა ვარია, გამჭირს. კაი, არსად არ ვიტყვი, რა ვარია თუ გაპატიო შენ რა. კაი, წამედით. სერაფიმა ხო დაგემოცა შენ? ძალიან დამეცა. ძალიან მადრაკას ახლა, ხო? აგინა, ხო რა მადრაკას? ეხლა წევი, პროსტა გდანში რა დავდივარ, ეგ არ გამიბაზრო რა.